დღეიდან ფოლკ-რადიო ეთერში განახლებული ფორმატით გავა. ახალი პროექტი ქართული ფოლკლორის პოპულარიზაციასთან ერთად მსმენელს კულტურის სხვადასხვა სფეროში მომხდარ სიახლეებსაც გააცნობს. რადიო წამყვანების როლებს საზოგადოებისთვის ნაცნობი სახეები მოირგებენ და საკუთარი საავტორო გადაცემებით მსმენელს იმ სფეროს შესახებ მიაწვდიან ინფორმაციას, რომელშიც თავად მოღვაწეობენ. საუბრები კინოს, მუსიკის, თეატრის, ეროვნულ საგანძურში დაცულ მასალებზე და ჩვენი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კვირის სხვადასხვა დღეებში გავა. ჩვენ კულტურის რადიოს ფორმატით გავდივართ, ეს მხოლოდ აქამდე თუ იყო კონცერტება ფოლკლორზე, ეხლა რა თქმა უნდა ფოლკლორზე კონცერტება დარჩება, მაგრამ დაახლოებით 25-30% შემოვა უკვე სხვა მიმართულებები კულტურის. ჩვენ გადაცემა იქნება ალბათ 5-10 ფორმატით. საუბრები კინო, რადგან ეს თავისთავად მოიცავს ძალიან დიდ სპექტს, დავიწყებდი, რომ ყველაფერი გაეშეროს საუბრებში, ანუ იყოს ლაპარაკი მსოფლიო კინოზე, კინოფესტივალებზე. გადაცემას დავარქვით საუბრები ხელოვანებთან. მე ვეცდები, რომ მსმენელს გავაცნო ყველა იმ პროექტის შესახებ, რომელიც თბილისის კულტურული ცხოვრების ნაწილს წარმოადგენს. ასეთი პროექტები კვირიდან კვირამდე საკმაოდ მრავლად არის ჩვენ დასაბედნიეროდ და ვეცდები ახლოს გავაცნო ის ხელოვანები მსმენელს, რომელთა შემოქმედებასაც ისინი ეტრფიან და ვისთვისაც ალბათ საინტერესო იქნება მათი რაღაცა კულტურული ცხოვრების შემოქმედებითი პროცესის დეტალები. მთავარი არის ის, რომ მთლიანად რადიოს კონცეფცია არის ეროვნული, ეროვნულ ღირებულებებზე დაფუძნებული და შესაბამისი იქნება ჩვენი გადაცემის მიმართულებებით. სხვადასხვა კუთხეს ავიღებთ, ფიქრობთ, რომ ყოველთვის უნდა იყოს საინტერესო, ადვილად მოსასმენი, ადვილად აღქმადი მსმენელისათვის და რაც თავარია სამხიარული. როგორი იქნება 99.3 FM სიხშირე და რამდენი დაინტერესებს მსმენელს ახალი ფორმატი, ეს უკვე თითოეულ ავტორზე იქნება დამოკიდებული. რადიოს ახალ ბანერებზე კი ყოველ წამყვანის ფოტო და საავტორო გადაცემის სახელწოდება ქალაქში მალე გამოჩნდება.